ზუგდიდში საქორწილო კაბების სალონი მარი-გოლდი საზეიმოდ გაიხსნა. პრეზენტაციაზე წითელი ლენტის გაჭრას მოწვეული სტუმრები, საზოგადოების წევრები და დაინტერესებული პირები ესწრებოდნენ. მარი-გოლდი ქართულ ბაზარზე 2008 წელს შემოვიდა და დღემდე წარმატებით აგრძელებს ქალბატონებთან ურთიერთობას. სალონი მომხმარებლებს მრავალწლიანი გამოცდილებითა და პროფესიონალი დიზაინერების დახმარებით ხარისხიან, ელეგანტურ და გემოვნებიან საქორწილო კაბებს სთავაზობს. სალონის დამაარსებელი თამარ ნადირაძეა, რომელიც ამბობს, რომ მისთვის მარი-გოლდი ხელოვნებაა და მას არამარტო საქართველოში, არამედ მსოფლიოს მრავალ ქვეყანაში იცნობენ. ამერიკის შეერთებული შტატები, გაეროს შტაბ-ბინა, ლონდონი, სტრასბურგი, ისრაელი, შვეიცარია და ასე შემდეგ. მარი-გოლდი ზუგდიდელი გემოვნებიანი ქალბატონებისთვის გაიხსნა, რომელიც მომავალში უამრავი პროექტის განხორციელებას გეგმავს. ერთ-ერთი მათ შორის კი საქველმოქმედო საღამო იქნება. ქალაქში ეს ბრენდი ეკუთვნის ხალხს, არის ხალხისთვის და ეს პოდიუმით იქნება ხალხში და მე ალბათ დამთავრდება დადიანობის სასახლეში ჟურნალისტებთან ერთად და აი ბევრ კიდევ სიურპრიზს ვთავაზობთ ზუგდიდელებს, იმიტომ რომ მე მინდა გითხრათ, რომ 9 წელია უკვე ეს კომპანია, ეს ბრენდი არსებობს საქართველოში და მათ შორის ზუგდიდელები ძალიან ბევრი და ლამაზი დედოფელი შეგვიმოსავს და ალბათ ზუსტად ეს იყო მათი მოთხოვნით, რომ ჩვენ ჩამოვედით, ეს ერთ-ერთ მეორე ფილიალია და ჩამოვედით ზუგდიდში, დასავლეთში პირველი. მარი-გოლდი ზუგდიდში არამარტო საპატარძლო, არამედ საღამოს, წვეულებების კაბებს და საბავშვო კოლექციასაც სთავაზობს მომხმარებელს. ასევე შესაძლებელია ინდივიდუალური შეკვეთები, მალე აქ სალონიც გახსნაც იგეგმება. დარწმუნებული ვარ, რომ ის ძალიან ბევრ პატარძალს თავის ქორწილის დღეს ნამდვილ სილამაზეს მოუწყობს, ნამდვილ დედოფლად აქცევს. ჩვენ მომავალში გეგმავთ სალონის გახსნას და ვეცდებით, რომ ყველა პატარძალი იყოს კმაყოფილი და მოუწყოთ სრული კომფორტი იმისთვის, რომ თავისი ქორწილის დღეს თავი იგრძნოს ნამდვილ დედოფლად. კომპანია მარი-გოლდი, რომელიც უცხოელი დიზაინერების კოპირებას არახდენს, მომხმარებელს კაბის ექსკლუზიურ დიზაინს თავაზობს. ხარისხიანი და გემოვნებიანი კომფორტული კაბები ამჯერად მარი-გოლდისგან ზუგდიდში გელოდებათ.